Vangelis da şimdiki Dilemi. Killer Beats ჟანრობრივად სხვადასხვა ტიპებისგან შემდგარი ბენდია და შემდგარი ბენდია, იმიტომ რომ ისინი უკვე რაღაც მომენტში არიან დაღვინებული მუსიკოსები. ვოკალისტი სხვათაშორის არის უნივერსალური And I am telling you that I'm not going. მე ძალიან რო გულშემატკივრო შეგალბათ მეტყობა კიდე. მაგარ შარში ვარ, ასე ვთქვათ, ძალიან დიდ პრობლემის ქვეშ ვარ. Killer Beats. She's overboard, self-assured, and all I know. And dirty world, low, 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 I know. ძალიან თუ ვითარებაში ვარ. ჩემოსით ბოლომდე დატოვოში და კარგად ვიფერეს. დააჭავს. აზრზე არა ვარ, რა უნდა ვქნა მართლა. აზრზე არ ვარ. სტეფანე, შენ უნდა გვიპასუხო. ჯგუფი Killer Beats რჩება. თუ მიდის? მიდიება. ორდავალებას ერთად ვერ გაართმევ შენ თავს, სალცავთ სტეფანო. ჯერ გადაწყვიტე ეს რჩება თუ არა და მე რეიტინგი. მაგარ წვიტავ მე მგონი. მე არ მომწონს ძალიან. აი ის ხავს მაახავს, კარგად იმზადე რა თქმა. აი ჩე ინტუიციას ხონდა ვიცი რომ წელავს დროს და არ შეიძლება ესე და ყველა ნერვიულობს, მაგრამ არაფერს არ მკარნახობს ეს ინტუიცია. რაღაცა ვერ ხვდები რა უნდა გავაკეთო მართლა. ინტუიცია აქვს სტეფანო. არაფერ. გონება რას კარდა ხო? მე არ შემიძლია ამ მუსიკოსებზე უარის თქმა. რჩება. გუფი Killer Beats რჩება! მოვიდა პირველი ჩანაცვლების დრო. სკამებზე შედან. ჯგუფი მიქსტურა და თორნიკე ანდრიაძე პულსთან ერთად. ამას ასობონი კამპანია. ძალიან დიდი ბოდიშის მოხდით, პროექტს ტოვებს თორნიკე. ძალიან ძალიან სამწუხაროა. გაგიტანდა. დიდი გაყოლეს და გადაწესილება მიიღო. მომდაპოვნებით დავაწყოთ. ორნიგე ანდრიაძე.
ხაბამო.